თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია საქართველოში ერაღებული ძალების სამხედრო მოძღვრებს შეხვდა. თავდაცვის მინისტრთან კაპელანების შეხვედრა შეერაღებული ძალების მთავარი მოძღვარი მამად დავით ლონდარიძე და საქართველოში ერაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი ბრიგადის გენერალი ვლადიმერ ჩაჩიბაია ესწრებოდნენ. თავდაცვის მინისტრთან შეხვედრაზე კაპელანებმა საკუთარი საქმიანობის დეტალებსა და მომავალ გეგმებზე ისაუბრეს. თავდაცვის მინისტრმა ლევან იზორიამ სამხედრო კაპელანების პრობლემები მოისმინა და მხარდაჭერა აღუთქვა. საქართველოში ერაღებულ ძალებში 31 სამხედრო მოძღვარი მსახურობს. მათგან ერთი სამხედრო მოძღვარი როტაციის წესით ქართულ სამხედრო კონტინგენტთან ერთად ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში იმყოფება. ხაზგასმით აღინიშნა კაპელანების ინსტიტუტის ნაყოფიერი მუშაობა როგორც საერთაშორისო მისიებში, ასევე ადგილზე ბრიგადებში თუ ქვედანაყოფებში. ჩვენ ასევე ღიად ვისაუბრეთ არსებულ პრობლემებზე, შევთანხმდით იმაზე, რომ ერთობლივად ვიზრუნებდით ამ პრობლემების აბუფრაზე. თითოეულ ჩვენთანგანს მადლობა გადაგვიხადა. ჩვენ ჩვენი მხრით ეს შეფასებები სტიმულს გვაძლევს, რომ გაათმაგებული ენერგიით ვემსახუროთ ჩვენ შეერაღებულ ძალებს.